aus! Oh, jetzt hat sich jemand, man kann. Oh, jetzt sich. რატომ მეღეთ გადაწყვეტილება რომ საერთოდ ყველა დროშა ჩამოგეხნათ იმის გამო რომ ვთქვათ რუსეთის დროშამ გამოიწვია პროტესტი და რატომ არ მოხდა ისე რომ მხოლოდ ოკუპანტი ქვეყნის დროშა ჩამოხსნელიყო უბრალოდ ვინაიდან რაღაც უხერხული სიტუაცია არ შექმნილიყო საერთოდ ვინაიდან თქვა რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლების ღებულობენ ამ ფესტივალში მონაწილეობა მაშინ პირდაპირ უნდა ეგრძალა თვითონ სტუდიას ტერიტორიას მათთვის ჩამოსვლა და ფესტივალში მონაწილეობა და ვინაიდან ეს არ მოხდა ونبريا أمير الجادة سوتر البارو